დღეს ახალი სტილით 29 აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა ეფრემ დიდს, მაწყვერელს, წმინდა მღვდელმოწამე სვიმეოს, სპარსელ ეპისკოპოს და მის თანამოწამეებს, ავდელის და ანანიე ხუცებს, ქუს და ზად საჭურის, ბუსიკის, აზადის, ასკიტრეას და სხვებს, ასევე ღირს აკაკის, მელიტინელ ეპისკოპოს, ღირს ზოსიმეს, სოლოვეცკელი ხუმელს, წმინდა მოწამე ადრიანეს და წმინდა აგაპიტე რომის პაპს. საქართველოში პირველი საეპისკოპოსოს დაარსება წმინდა მოციქულ ანდრია პირველწოდებულს უკავშირდება. მან სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში დააარსა აწყურის საეპისკოპოსო. ჩვენი ქვეყნის პირველი ეპარქია თავიდანვე საკმაოდ გამრცობილი ყოფილა და ისტორიული თორისა და სამცხის ტერიტორიებს მოიცავდა. მე-15 საუკუნიდან ამ მხარეს სასტიკად აოხრებდნენ ოსმალები. მე-18 საუკუნის შუა ხანებიდან კი სამღვდელმთავრო კათედრა გაუქმდა და მიუხედავად იმისა, რომ 1917 წელს საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია აღდგა, უძველეს ქრისტიანულ კერაზე, თორში, ვერ მოხერხდა ეკლესიური ცხოვრების განახლება. მხოლოდ 1978 წელს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ძალისხმევით, გახდა შესაძლებელი ამ მხარეში ეპარქიის დაარსება. აწყურის საეპისკოპოსოს ისტორიაში განსაკუთრებით აღსანიშნავია მოღვაწეობა ღირსი ეფრემ დიდი მაწყვერელისა, რომელიც უდიდესი ქართველი მამის წმინდა გრიგოლ ხანძთელის მოწაფე გახდა. იგი დაიბადა ქართლში, დიდებული აზნაურის ოჯახში. მის შესახებ ცნობებს გვაწვდის გიორგი მერჩულეთავის თხზულებაში გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება. სულიერი შვილის მოსაძებნად აფხაზეთს მიმავალმა ღირსმა გრიგოლმა ქართლში პოვა ეფრემ ყრმაი, ჭაბუკი ღირსი და ღირსება საშინა, იხილვა მამაკაცებასა სრულ სამიწევნული სიწმინდითა და სიწმინდესა შინა აწყურისა ეპისკოპოსისა სასწაულთმოქმედ. გრიგოლმა დაიმოწაფა ეფრემი, უკან დაბრუნებულმა კი ხანძთას წაიყვანა და მომავალ ქართლის კათოლიკოსთან ყრმა არსენთან ერთად დასაზრდელად თავის თანამოღვაწეებს ქრისტეფორესა და თეოდორეს ჩააბარა. ხანძთის სამონაში ყრმების გამოჩენამ საძმოს უკმაყოფილება გამოიწვია, რადგან ეს მონასტერი წესდებით აკრძალული იყო. წმინდა გრიგოლმა კი აუწყა ძმებს, რომ ყოველივე ღვთაებრივი გამოცხადებით ეკვნა. მას ანგელოზმა აუწყა, რომ როგორც ეფრემ ასური და არსენ, რომელი იყვნენ კაცთაგან განშორებულნი და ღმერთთან მიახლებულნი, ეფრემი და არსენიც იმგვარად უნდა აღზრდილიყვნენ ხანძთაში. ღირსი ეფრემი აწყურის ეპისკოპოსად დაადგინეს. ჯავახეთში შეკრებილ საეკლესიო კრებაზე, რომელსაც კათოლიკოსის ტახტზე არსენის დარჩენა გადადგომის საკითხი უნდა გადაეწყვიტა, ერთ-ერთი უპირველესი ეპისკოპოსთან, ვის სიტყვასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა, სწორედ ეფრემ მაწყვერელი იყო. იგი გახლდა წინამძღოლი ეპისკოპოსთა და სამღვდელოთა იმ დასისა, რომელიც კათოლიკოსის ტახტზე უკანონოდ აღსახლებული არსენის გადაყენებას მოითხოვდა. კრების მონაწილენი ეფრემისგან ელოდნენ საჯელის დადებას. ამიტომაც პირველი სიტყვის თქმა მას თხოვეს. სადამ მამა იგრიგოლ იყოს, მე მუნ არავი გადრებ სიტყვად. უდიდესი მოგრძალებით განაცხადა ეფრემმა. გრიგოლ ხანძთელმა ეკლესიის მამებსა და გუარა მამამფალს აუხსნა, რომ არსენი ცხვთვის ნებით დაადგინეს საქართველოს კათოლიკოსად. წმინდა ეფრემ მაწყვერელმა უდიდესი ღვაწლი დასდო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის საბოლოოდ განმტკიცების საქმეს. მისი შემწეობით ქართულმა ეკლესიამ მირონის ცხეთაში კურთხევის უფლება მიიღო. მანამდე საქართველოს ეკლესიის მეთაურები წმინდა მირონს ანტიოქიის ეკლესიიდან იღებდნენ. თუმცა ზოგიერთი გამოკვლევის მიხედვით ქართული ეკლესია ჯერ კიდევ მე-4 საუკუნეში ხარშავდა და აკურთხებდა მირონს ცხეთაში. ანტიოქიიდან კი მხოლოდ წმინდა მირონის არომატიული ნივთიერებები შემოჰქონდათ. წმინდა ეფრემი 40 წელი განაგებდა აწყურის საეპისკოპოსო კათედრას. მას ღვთისაგან მიენიჭა სასწაულთმოქმედების, განჭრედის და კურნების ნიჭი. წმინდა მღვდელმთავარმა ღრმად მოხუცებულმა მიაბარა სული უფალს, ვის მის წმინდა ნაწილებს სარწმუნოებით მიახლებოდა, მრავალგვარი სნეულებისაგან იკურნებოდა და რასაც შესთხოვდნენ უსრულდებოდათ. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.